რუსთაველის 30-ში მდებარე კერძო საკუთრების წართმევასთან დაკავშირებით მთავარმა პროკურატურამ გამოძიება დაიწყო. Გამოძიება უძრავი ქონების ყოფილი მესაკუთრის მზია კაკაბაძის საჩივრის საფუძველზე 372 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. Თავარი პროკურატურის ინფორმაციით გამოძიების ფარგლებში არაერთი ყოფილი მაღალჩინოსანი დაიკითხა. Სისხლის სამართლის საქმეზე მზია კაკაბაძე მოწმის სახით დაიკითხა. Მისი დაზარალებულა ცნობა არ მომხდარა რა იმ მიზეზის გამო, რომ გამოძიების ფარგლებში დასაზუსტებელია კონკრეტული დანაშაულის ჩადენის სახე და ხერხები. Ამასთან გამოსაკვეთია კაკაბაძისათვის მიყენებული ზიანი და მისი ოდენობა. Მხოლოდ ხსენებული გარემოებების დადგენის შემდეგ იქნება შესაძლებელი საჩივრის ავტორი ცნობილი იქნეს დაზარალებულად და მიენიჭოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული უფლებები. დაიკითხენ მოწმეები, შეგროვოთ გამოძიების მხრიდან იცებულებები და ველოდებით საბოლოო პასუხს, რომ ესე იგი გარკვეული პირები იქნება იცებული, წაიყენოთ ბრალდება გარკვეულ პირებს, ხოლო ქალბატონი კაკაბაძე ცნობილი იქნეს დაზარალებულად პროცესულ საქმეს. უძრავი ქონების ყოფილი მეპატრონე ითხოვს გაირკვეს, როგორ აღმოჩნდა მისთვის 2006 წელს წართმეული საკუთრება, შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსის მინდია გადაევის და მისი ბიზნეს პარტნიორის რომან ფიფიას მფლობელობაში. კაკაბაძის მტკიცებით 2012 წელს, როდესაც გადაევმა და ფიფიამ $8 მილიონად აუქციონზე ქონება შეისყიდეს, საკუთრების ხელყოფაზე სასამართლოში დავა მიმდინარეობდა. Უსასყიდლოდ უნდა გადასცეთო თქვენი ქონებაო სახელმწიფოსო ჭირდება. Მე ვუთხარ უსასყიდლოდ, რა ჩვენ კეთილსინდისიანი მყიდველები ვართ, რატომ უნდა გადავცეთ? Მე ვუთხარ ჩემი შვილების ისამეთქია. ქალბატონო, ასე უნდაო და ასე იქნებაო. 10 წლიანი სანქციაო თქვენზე ამოწერილი და დაპატიმრებით უმუქრებოდი და თან მაშინ უთხრეს, რომ ისაო, რა ქვია, ხელსო მოაწერთ, მოაწერთო. არაო და მაშინ შვილსო დაგეპატიმრებდო. მზია კაკაბაძის მეუღლე სულიკო ქოქოლაძე ამბობს, რომ გადაევი მათი საკუთრებით ჯერ კიდევ შემოსავლების სამსახურის უფროსად მუშაობის დროს დაინტერესდა. რუსთაველის 30-ში განთავსებული კომპანიები კაფე რუსთაველი, ლაზერი 2 თბილისი და სონი ცენტრი თბილისი სამსახურმა 1,270,000 ლარით 2007 წლის დასაწყისში, სწორედ გადაევის ხელმძღვანელობის პერიოდში დააჯარიმა. სასამართლომ ჯარიმის დარიცხვა უკანონოდ მიიჩნია და საგადასახადო სამსახურის სანქცია გააბათილა. გამოჩნდა მინდია გადაევა, რომელსაც ფირმაც მასზე იყო გაფორმებული და დირექტორატაც თვითონ იყო. Და 2006 წელს შეიძლება ქონება ჩამოგვარდეს მაშვით, ჯარიმ რო დაგვაჯარიმ დააჯარიმეს ფირმები, ამ დროისათვის შემოსავლების სამსახურის უფროსი იყო მინდია გადაევა. და მან ჩვენთან საუბრის დროს ბოლოს რო გავიგეთ, ვიზეც გაფორმდა ეგ ქონება და ნახეთ მინდია გადაევა, თქვა პირდაპირ აღიარა, რომ იყავით მაშინაც დაინტერესებული ჩვენ ამ ქონებით. Და უშუალოდ მან დაარიცხა და ფინანსურ პოლიციას ეგ თანხები, რომელიც ზეწოლის ნიადაგზე იქნა ამოღებული ეგ თანხები. ვიცე მე იყო მამუკ ახლდიანმა მაშვი თქვა ამაგე და მას შემდეგაც რამდენზე მივდიოდით ფინანსურ პოლიციაში, გვეუბნებოდა, რომ ამით არის ადეიშვილი და მიხეილ სააკაშვილი დაინტერესებული და ვერც ერთ ვარიანტში არ დაგრჩება თქვენ და ჯობია გადასცეთ დროზე ეს უსასყიდლო. მინდია გადაევი ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს. განმარტავს, რომ რუსთაველის 30-ში მდებარე ქონებით 2012 წელს დაინტერესდა, როდესაც კომპანია რუსთაველი პროფერტიმ შენობა $8 მილიონად იყიდა. შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსის მტკიცებით აუქციონში მონაწილეობის პერიოდში არ იცოდა, რომ ქონება სადაო იყო. ჩვენ ვიცოდით, რომ არის დავა და დაგვიდასტურეს, რომ დავა აღმოფხვრულია. თუ ამ დავის გარეშე კიდე თურმე სხვა დავა ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცოდით, რომ ეს დავა იქ სხვა პირები მონაწილეობენ მაგაში თუ არ მონაწილეობენ. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ როდესაც გახდა ცნობილი, იმ დროსვე გავაკეთეთ ჩვენ განცხადება, რომ ჩვენ პროექტს წვეთ. მიუხედავად იმისა, რომ თანხა ნაწილობრივ გადახდილი იყო, მაგრამ არც ეკონომიკის სამინისტროსა, შემდგომ უკვე სასამართლომ, რომელსაც 2013 წელს მიმართეთ, არ ჩათვალეს ის ფაქტი, რომ რაღაც დავა არსებობს ამ ქონების საკუთრებასთან თუ წართმევასთან დაკავშირებით, რაიმენაირად არის დაკავშირებული პრივატიზაციის ფაქტთან. რუსთაველის 30-ში მდებარე კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით დავა 2006 წლიდან დაიწყო. ზია კაკაბაძის განცხადებით 2006 წლის ნოემბრის ბოლოს ყოფილმა მაღალჩინოსნებმა აიძულეს საკუთრება დაეთმო. კერძო საკუთრების ხელყოფის ფაქტი სახალხო დამცველის ანგარიშიც მოხდა. წყლის მოსაგრებლის გასამაგებიდან ერთი თვის თავზე კომპანია ნაბეღლავი ექსპორტზე შექმნილ პრობლემებზე საუბრობს. PR ტექნოლოგი კახა მაგრაძე, რომელიც ნაბეღლავის სახელით აკეთებს განცხადებას, ამბობს, რომ გაჩნდა მნიშვნელოვანი პრობლემები ინვესტორებთან ურთიერთობისას.
პირველ რიგში რაზეც გავლენა იქონია მოსაკრებლის გაზრდამ ჩვენ შემთხვევაში, ანუ კომპანია წყალი მარგებელის და ნაბეღლავის შემთხვევაში, ეს არის იმ დიდი საინვესტიციო პროექტის შეფერხება, რომელიც ჩვენ ქონდა ევრობანკთან ერთად, რომლის განხორციელებასაც ჩვენ ვაპირებდით, იმიტომ რომ გრძელვადიანი სალიცენზიო ხელშეკრულების გადახედვა სახელმწიფოს მხრიდან საკმაოდ საგანგაშო სიგნალია ევროპელი ინვესტორების. Problemas კომპანიები ადგილობრივ ბაზარზე პროდუქციის შესაძლო გაძვირებაში ცხედავენ, თუმცა დღეს ირკვევა, რომ ბორჯომისა და ნაბეღლავის პროდუქციაზე ფასი ჯერჯერობით უცვლელია. Mineraluri წყლები, ბორჯო, ნაბეღლავი, ბორჯომი, ლიკანი არ გაძვირებულა. Კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ IDS ბორჯომ საქართველოში. ბიზნეს ომბუდსმენი კი, რომელიც მთავრობის ამ გადაწყვეტილებას ბიზნესის დისკრიმინაციად მიიჩნევდა, განმარტავს, რომ მისი ინსტიტუტი ყველაფერს გააკეთებს, რათა დაცული იყოს როგორც მინერალური წყლის ბრენდების, ასევე სახელმწიფო ინტერესები. Არის ფაქტი სახელმწიფოს მხრიდან მოსაკრებლის გაზრდის აბსოლუტურად დასაბუთებული, ასე ვთქვათ, ფაქტი. ამ ფაქტს შეიძლება შევხედოთ ორი მხრიდან. ერთი მხრით ბიზნეს ინტერესების ჯერში, მეორე მხრით სახელმწიფო ინტერესების ჯერში. Ჩვენ ვცდილობთ, რომ შემდგომში ამ კომპანიების განვითარებისათვის, საინვესტიციო პროგრამებისათვის გარკვეული მხარდაჭერა გაუწიოთ, რომ როგორმე კომპენსაცია გავაკეთოთ იმ ზრდის, იმ ხარჯების ზრდის, რომლებიც გამოიწვია მოსაკრებლის და. 1 ოქტომბრიდან ბორჯომის წყლის მოსაკრებელი 1000 ლიტრზე 10-დან 30 ლარამდე გაძვირდა, ხოლო ნაბეღლავის წყლის ფასი 6-დან 18 ლარამდე გაიზარდა. ახალქალაქი ახალციხე. გამყიდველები ბაზარში სომხეთიდან შემოტანილი დაავადებული კარტოფილის რეალიზაციას უარყოფენ. კამერებთან საუბარს თავს არიდებენ, თუმცა ამბობენ, რომ ძირითადად ახალქალაქისა და ახალციხის კარტოფილს ყიდიან. გიუმრი და ლენინგანი 25 ტონა. რაღაც აღმოაჩინეს ამოთ რაღაც. თენგიზ გორგილაძის ავტომანქანა ერთ-ერთია იმ სატრფოებიდან, რომელიც შემოსავლების სამსახურმა სადახლოს საბაჟო გამშვებ პუნქტზე დააკავა. 25 ტონა კარტოფილი, რომელიც მას შემოჰქონდა, დაავადებული აღმოჩნდა. საკარანტინო მიკროორგანიზმი კარტოფილის მურასი დამპლე დადასტურდა შემოსავლების სამსახურის მიერ დაკავებული კიდევ 455 ტონა კარტოფილის ლაბორატორიული შესწავლისას. საბაჟო პროცედურების განხორციელებისას გამოიწვია გონივრული ეჭვი აღნიშნულ კარტოფილში მავნებელი მიკროორგანიზმების არსებობის თაობაზე. ნიმუშები გაიგზავნა სპეციალურ ლაბორატორიაში. ლაბორატორიულმა დასკვნამ დაადასტურა კარტოფილში მურას იდამპლის არსებობა. პროდუქტი, რომელიც არის დაავადებული და ეს არის დადასტურებული ლაბორატორიულად, არ უნდა მოხდეს საქართველოს სავაჭრო ქსელში. სურსათის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ დაავადებული კარტოფილი ჯანმრთელობისთვის აშიში არ არის, თუმცა ნიადაგის დაბინძურებას და ამ დაავადების სხვა მცენარეებზე გავრცელებას უწყობს ხელს. ეს ძალიან საშიში დაავადება არის, დაახლოებით 30 წლის განმავლობაში ძლებს ნიადაგში და იწვევს კარტოფილის დაზიანებას, მოსავლის შემცირებას 40-60%-ამდე. დაზიანებს მცენარეებს, კერძოდ ძახლ ყურძენებს, ეფრთა ოჯახის წარმომადგენლებს, და ისე იგი კარტოფილისა, პატრიჯას, პომიდორს და ასე შემდეგ. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით, ბოლო ერთ წელიწადში საქართველოში დაავადებული კარტოფილის შემოტანის რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, ძირითადად სომხეთიდან და თურქეთიდან. მოქმედი კანონმდებლობით დაავადებული საქონელი უკან ექსპორტიორ ქვეყანაში უნდა დაბრუნდეს. ფიტოსანიტარული სამსახური აპირებს ეს საკითხი სომხურ მხარესთან განიხილოს. დელეგაციას ერევნიდან სააგენტოში ხვალელოდებიან. ახალგაზრდა ქალბატონი თბილისის ინფექციური პათოლოგიის ცენტრში ბოლნისიდან ჩამოიყვანეს. 25 წლის პაციენტს ჟილეხის დიაგნოზი დაუდგინეს. კორნალი ექიმის თქმით, პაციენტი დაავადებული საქონლის ხორცის დამუშავებისას დაინფიცირდა. მიმდინარე წელს კანის ჟილეხის 122 შემთხვევიდან ერთი გაზაფხულზე ლეტალური შედეგი დასრულდა. ადამიანს შეიძლება გახდეს ავად იმ შემთხვევაში, თუ დაზიანებული კანი, ესე იგი კანის მთლიანობა არის დაზიანებული და აქვს შეხება ამ დაავადებულ საქონლის ხორცთან. კანზე ამ დროს წარმოიქმნება წყლული, შემდეგ ამ წყლის ირგვლივ ვითარდება, როგორც გითხარით, ესე იგი ჰიპერემიული უბანი, თვითონ იქ სადაც არის წყლული ირგვლივ, ესე იგი ეს თუ კიდურზეა დაუშვათ, კიდური შუბდება. ჯილეხით უმეტესად სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანები ავადდებიან. დაინფიცირება შეიძლება მოხდეს დაავადებული ცხოველის მოვლის,
ხორცის, ყავის, ბეწვის, მატყლის, ცვლის ან სხვა პროდუქტის დამუშავებისას. ჯილეხის ბაცილა დუღელს 40-60 წუთის განმავლობაში უძლებს და ხორცის დამარილება, გაშრობა და სხვა პროცედურები ჯილეხის სპორებს ვერანადგურებს. Профილაქტიკის თვალსაზრისით ყველაზე მთავარი რეკომენდაცია არის ის, რომ მოსახლეობამ პირველ რიგში შეიძინოს და მოიხმაროს მხოლოდ სანდო ადგილებში გაყიდული და შემოწმებული ხორცი და ასევე იმ შემთხვევაში სოფლის მოსახლეობამ თუ ამჩნევენ, რომ მათ მფლობელობაში მყოფ საქონელს აღენიშნება რაიმე დაავადების ნიშნები, დროულად მიმართონ ვეტერინარს. აი სადაც ხედავთ უფრო მუქად, ასე ვთქვათ, შეფერილს, იქ პრაქტიკულად ყველა სოფელი და ყველა საქონელი, რომელიც აცრად შეიძლება, ყველა აიცრება გაზაფხულზე და შემოდგომას. სურსათის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ ვაქცინაცია ცხოველებს წელიწადში ორჯერ უტარდებათ, განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც დაინფიცირების რისკი მაღალია. ქვეყნის მთავარი ვეტექიმი პასუხისმგებლობას მოსახლეობასაც აკისრებს. ეს არ არის ფუფუნება, ეს რაღაც რამოდენიმე თეთრი ღირს. შესაბამისად, კარგი იქნება, თუ არა მარტო ჯილეხზე, არამედ სხვა დაავადებებზეც მიმართავს ვეტექიმს მოსახლეობა. ხშირად ვიმეორებ და ახლაც ვიტყვი, რომ კარგი იქნება, თუ ერთ ყველს, ასე ვთქვათ, როგორც თქვენ ეძახეთ, ერთ წველა ხოლოს თვითონ ცროხას მოახმარენ და ჩაუტარებენ შესაბამის, ასე ვთქვათ, დამუშავებას. მიხეილ სოხაძის თქმით, სიტუაციას ის ფაქტიც ართულებს, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლები ქვეყნის მასშტაბით ყველა სავაჭრო წერტილში ხორცის კონტროლს ვერ შეძლებენ. დაავადების შემთხვევაში მედიკოსები მოსახლეობას აფრთხილებენ, რომ თვითმკურნალობა დაუშვებელია. საეჭვო ნიშნების აღმოჩენისას პაციენტმა დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს ინფექციონისტს. არსებობს რისკი, რომ ინფექცია სწრაფად გართულდეს და მძიმებული შემთხვევები კი ძირითადად ტრაგიკულად სრულდება.